Ajarim taurobistan domaris angarishi umagles sabtoshi morigi skandaluri ganzkhadebebi romelis sazogadoebis natsilistvis radikalurad miughebeli natsilistvis ki misagebi aghmochinda ratom khteba khshirat ganxulvis tema tornike rizvadzis sajaro ganzkhadebebi Saakashvili საზღვარგარეთ სამკურნალო წასვლის ნაცვლად ქართულ პოლიტიკაში დაბრუნდა. Მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის ექვსას დღიანი განხილვა პოლიტიკაში მისი გააქტიურების განცხადებამ ჩაანაცვლა, რომელ პარტიას გააძლიერებს და დაასუსტებს მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკაში დაბრუნება. Თანამედროვე საჯარო სამართლის გამოწვევები, საჯარო სამართლის საერთაშორისო საზოგადოება, საქართველოს პირველ ყოველწლიურ კონფერენციას აწყობს. Დეტალები გადაცემის დასკვნის ნაწილში, ხოლო მთავარი და მნიშვნელოვანი გადაცემაში მთავარი აჯარაში. Robeli partnerebis moțodebis miuhedovat sakartvelos polarizatsia politikus sirtses gasda da sazogadoebis sva temetsits gadainatsva. Agresia devna da tavdasma sheileba itkvas qovoldghiurobad iksa tu ganskhovebulad fikrob an raime svistvis miughebel akhmovanep sasazgva vigats kuchashi dakhtes da izavados rogorc es dges tbilisi chavchavadzis gamzeze levan bevzenishvilis shemtkhovashi mokhta. Tun politikis mkhardamjeri akha romelis khelisuflebas aks ese igi radikali kha ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ხარ. Თუ ოპოზიციის ხმედებები არ მოგწონს, რუსული პოლიტიკის გამტარი ხარ, ქართული ოცნების ნაწილი. Ასე და ამგვარად 21 საუკუნეში ევროპული პერსპექტივის გარიჟრაზე ქვეყანა ისევ ორბანაკადაა გაყოფილი და ისევ არავინ იცის სად მიგვიყვანს ეს მოცემულობა. საერთო ევროპულ ოჯახში თუ დაგვაბრუნებს ისევ უკან რუსულ წიაღში. Ხელისუფლებისა და ოპოზიციის დაზავების წინაპირობა არ ჩანს, უფსკლული მათ შორის კიდევ უფრო გაღმავდა, რაც მიხეილ სააკაშვილმა, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულზე უფრო მძიმედ ფასდებოდა, პოლიტიკაში დაბრუნების შესახებ საკუთარი გადაწყვეტილება კლინიკა ვიმამედის 501 პალატიდან გაახმოვანა. საქართველოს მესამე პრეზიდენტმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობისა უკრაინის საკითხებში, ჩართულობის პარალელურად ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას უბრუნდება და სასამართლო პროცესებსაც დაესწრება გადაწყვეტილებას არასერიოზული უწოდეს იმ თავითვე და ირონია არ დაისურვეთ ქართულ ოცნებაში უმრავლესობის წევრების შეფასებით ჯავდებული ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სხვა წრილში გამოჩნდა, რაც ნიშნავს, რომ ის ჯანმრთელია და პოლიტიკური აქტიურობა სურს ქართულ ოცნებაში. Სააკაშვილს უკრაინის მოქალაქეობასაც ახსენებენ და ამბობენ, რომ საქართველოს მოქალაქეობის არმქონე ადამიანს არ აქვს უფლება ქართულ პოლიტიკაში ჩაერთოს. Ამ დღეებში აქტუალურია სტრასბურგის გადაწყვეტილებაც, რომლის მიხედვითაც სასამართლომ ყოფილ პრეზიდენტს უარი უთხრა ვარშავაში გადაყვანაზე სამკურნალოდ რა ფორმით ჩაერთვება. Სააკაშვილი პოლიტიკაში ჯერ უცნობია, მაგრამ ის გამოჩენა არა მარტო ხელისუფლებას, კოლეგა ოპოზიციონერებსაც არ გახარებიათ. ბევრმა ამ ყველაფერს რადიკალური შეფასებაც მისცა. ოპოზიციის ნაწილს მიაჩნია, რომ სიცრუისა და წარსულის გამო სააკაშვილმა ბოდიში უნდა მოიხადოს. მეორე ნაწილისთვის კი ყოფილი პრეზიდენტის ქართულ პოლიტიკაში დაბრუნება გასაკვირი არ ყოფილა. Რა ეფექტი ექნება სააკაშვილის მეორე მოსვლას ქართულ პოლიტიკაში, ამაზე და არა მარტო ამაზე ვისაუბრებთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებთან ერთად. ეკა ბესელია პარტია სამართლიანობისთვის ლიდერი შემოგვიოსწრება პირველი პირდაპირ ჩართვის რეჟიმში. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და მივესალმები ჩემთვის თქვენთვის საყვარელ აჭარელ მაყურებელს. კიდევ ერთხელ მადლობა. Რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ სხვა აქტუალურ თემებზე, თუმცა დავიწყოთ ლევან ბერძენიშვილზე თავდასხმით, რომელიც დღეს განხორციელდა. Არ არის ძალადობის ეს ფაქტი გამონაკლისი, ბოლო დღეების ქრონიკას თუ გადავხედავთ, რას მოასწავებთ ეს ფაქტები თქვენთვის და არის თუ არა ეს 2024 წლის არჩევნებისთვის სამზადისის ნაწილი? Ანუ უნდა ველოდოთ თუ არა არჩევნების მოახლოების
paralelurat ide ucro dazabvas vitarebis, machorit zavadobis gzit. Mest kuenc lasha da bevri madamias visats ahsos uaqdesi tsarsuli is zalyan rtuli tslebi romelis gamoviarets chven წინა ხელისუფლების დროს გვახსოვს ქვების როლა, გვახსოვს საშინელი რეპრესიები და უმძიმესი წლები იმ მეხსიერების წაშლა ვერ მოახერხეთ ჩვენ და იმ წარსულიდან გამოსვლა, იმიტომ რომ როგორც ჩანს მეთოდები, რომელიც მაშინ იყო გამოყენებული წინა ხელისუფლების დროს, იქედან გადმოსულმა ადამიანებმა ჩემს ყოფილ პარტიაში სწორედ ასეთი მეთოდები ყველაზე უკეთ დაიზუთხეს და ეხლა რასაც უყურებ, რაც არ მოგწონს არავის ალბათ, ვისაც არ მოგწონს ზოგადად ძალადობა, ფიქრობთ, რომ ამას თავი როგორმე უნდა დავახციოთ? ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ უდიდესი გამოცდილებით და უდიდესი ისტორიით და ამ ქვეყანას არ ჭირდება ასეთი დაპირისპირებები, სადაც ყველა ერთმანეთის რაღაცნაირად რომ მოძებნო ნათესავი აღმოჩნდება. იმდენად ახლოა ეს სისხლის მიერი სიახლოვე და ამდენი დაპირისპირების კერა, აი რა საჭიროა ლევან ბერძენიშვილი, ვისაც მოწონს მოუსმენს, ვისაც არ მოწონს არ მოუსმენს, რატომ უნდა ზდივან ქუჩაში ან აუდიტორიაში, არატომ უნდა ებრძოლო იმ სტუდენტებს, ვინც შენ გიპირისპირდება და მაგალითად გეტყვის კრიტიკულად რაღაცა ფრაზას, ხო შეიძლება ამ კრიტიკულ ფრაზას დაუპირისპირო შემდეგ მეორე ჯგუფი ადამიანების და გააჩაღო ხელჩართული ომი. აი ეგერ მაღაროელებით განან პარლამენტის წინ და იმათ დაუგდო ყური, იმათ მოუსმინონ, რომ თვალი არა მოიკერონ, პირი არა მოიკერონ და პარლამენტის კარი გახსნან და უთხრან, რომ ეს თქვენი შენობაა, ხალხის ორგანოა, მოდი დავილაპარაკოთ. სად არჩა ამდენი სივრცე დაპირისპირების? აი რით ვერ დავახციეთ ამას თავი? ხო ვგრძნობთ, რომ მომავალი წელი, რომელიც ახლობდება, ის გაძლევს, ქალბატონო ეკა ხელს ეს დაპირისპირება. მოდით ამაზეც ალბათ ნაფიქრი გავთ თქვენც და საზოგადოებასაც აინტერესებს, მუდმივად ყოველთვის საუბრობთ, რომ ამ ძალადობის უკან, ზოგადად მსგავსი გამოვლინებების უკან ყოველთვის რუსულ ინტერესებზე საუბრობთ ხოლმე, მაგრამ მისი გამტარებიც არიან შიგნით. ანუ სად მიდის ეს კვალი, ვინც აწყობს ეს დაპირისპირება, მუდმივი დაძაბულობა? მით უმეტეს ვახსენე კიდევაც ჩემს მონოლოგში, რომ ახლა ქვეყანა არის ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე, როდესაც ჩვენ ევროპული პერსპექტივა უნდა გავიმყაროთ, ხო? და ამ დროს გავსი დაპირისპირებები, რამდენიმე დაპირისპირება ბოლო დღეების განმავლობაში, აი ვინც აწყობს ეს და ვინც აძლევს ხელს? ამაზე მაქვს ძალიან ღია პასუხი, ლაშა. გონიერი ხელისუფალი ყოველთვის ასეთ დაპირისპირებებს აღკვეთს, თავიდან ირიდებს და ასეთ ცეცხლოვან კერებს ჩააქრობს და არ გააჩენს, არ გააღვივებს. მაგრამ მეორეა უგუნური ხელისუფლება, რომელიც ასეთ კერებს აჩენს და საკუთარი ძალის დემონსტრირებას ასეთი ფსევდო მომხრე ჯგუფებით იმყარებს. ეს არის უგუნური ხელისუფლების, შეშინებული ხელისუფლების პოზა. როგორ ჩანს, დღეს ქართული ოცნების დარჩენილია ეს შემადგენლობა, არის ამ როლში სამწუხაროდ. იმიტომ ვერის ვალისტინებენ. აი თქვენ ახსენეთ ძალიან სწორადაც, ახსენეთ წინა ხელისუფლება და მისი გამოცდილება, ხომ, ამ მიმართულებით. არ იმუშავა ამ მეთოდმა, პირიქით იმუშავა ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში, ასლან აბაშიძის ხელისუფლების პირობებში პირიქით იმუშავა, იმუშავა შევარდნაძის ხელისუფლების პირობებში, ხო? აი რატომ არ არის ეს, რატომ ვერ გახდა გაკვეთილი, მაგრამ არ ვიცი. ხო, აი შეფასება ისტორიულად, აი ჩვენი მთელი ისტორია ხო ეს არის, ვინ პერსონაჟებით არის სავსე, სადაც არის ესეთი გმირების ძალიან დიდი და არაჩეულებრივი მაგალითები და არის მეორე ფსევდოგმირების. ეხა ფსევდოგმირების დროა და მათი ადგილი მრავლად მოიძებნა, იმიტომ რომ ზუსტად აი სწორედ რას თქვენ თქვით, რომ ჩოლოქის ხიძე რო გადმოდიხარ, სულ უნდა გახსენდებოდეს, რომ ეს ის ადგილია, სადაც ქვეყანა შიგნით ასე იყოფოდა და დაპირისპირების კერა ჩაღდებოდა მუდმივად. და სამწუხაროდ აი ამ ყმაწვილებს, რომელიც დღეს ქართულ ოცნებაში არიან ამ სადავეებთან, არ ყოფნით ეს გამოცდილება, სიმწიფე არ ყოფნით, მიხვდნენ, რომ არ შეიძლება ქუჩაში ზდიო ადამიანებს და ასეთი ფორმით დაუპირისპირდა, რასაც ახლა ხედავთ, იმიტომ რომ უახლეს ისტორიაში ეს დამთავრდა ცუდად.
Tu ești imazia gatrili rom, mai medre, sam șiș, sau para, vimitrovaciu, am de nimom hrem, hausta, am de mine, se spune, sau pirispire. Ai zis, ugunuri, heli supalis poziția. Euricus, mama, ca batono, e ca da minda rome, maxim aurat, când am auzit minom, a 10 pase bebi. Modit, ar ce ne bis tema ganua, că zotiste, Mihail Zaka, și lista tu politica este abruneba. Asta e aritmo, ma o să ce asta are belia ce un nebisnat, ili alba tamas metan, mă bit, modi da uiți cot misi cartul politica și gamocen, ce am nahet mis geam teobis, cum are o bastan dacă aș fi rebit, didi auzi da uri, da uți sebe zgadat, scoti leba, rat cu amica ca și filma, dar am din adazles, e helt, treondel heli supleba, bevrim o să zveba gamoit cu aimazerom, misi cartul politica și gamocen, a pirubel rixi, cartul obține băs, dar mi-a poziție de am care. Am o să vă băs uita, pe vitam și îmi spui oști. Rasa Corvelia, la ce a ies rol, ies hoata și ori, să ori polusi, sta pe respire bis, da mudmivat, eșe gibri, vina ari sucătesi, țină hăli suplebe, țină regimi, tu arsevuli, ies hazi gadi sa acașulis fenomense. Da, bune briviaru, mi-s holotu se hmareba, ma se zunda tu arunda, albat arunda, imedimavs, magram ehmareba ძალიან ის ოცნებას აქამდე ყოველ შემთხვევაში ეს ასე იყო და მე არ უყურებ მას როგორც ჩემი ქვეყნის მომავალს არ შემიცვლია ჩემი პოზიცია მასთან დაკავშირებით ჩემი ადამიანური თანაგრძნობა შეჭირვებაში მყოფი ადამიანის მიმართ ეს ყოფილი პრეზიდენტი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ვინც არის პატიმრობაში დაუძლურებული ნებისმიერის მიმართ მექნება ლაშა მაგრამ პოლიტიკური პოზიცია მე რაც მქონდა მისი პოლიტიკის მიმართ ძალიან კრიტიკული და მწვავე ასეთი დამრჩა და ასეთი მექნება მომავალში. ამიტომ არ მიგვიყვება თქვენ გამონაკლისი არ ხართ ქალბატონო ეკა იმიტომ რომ მის გამოჩენას იგივე ოპოზიციაში იქ სადაც ადრესა უბრობდნენ ერთობაზე ოპოზიციურ ერთობაზე დღეს აბსოლუტურად განსხვავებული პოზიციები ისმინება და საერთო ოპოზიციური ერთობა რომელსაც დიდი პერსპექტივა არ მანამდე ჰქონდა როგორც წინა გადაცემებისაც ვარკვევდით დადგა თუ არა ეჭქვეშ მიხეილ სააკაშვილის გამოჩენის შემდეგ და რამდენად დააზარალებს ეს ოპოზიციის შედეგებს 2024 წლის არჩევნებისთვის რომელიც თავის წინაარსით არსით არის გამორჩეული არჩევნები ხომ ამისთვის ძალიან დიდი ხანია ემზადება ოპოზიციაც და ემზადება ხელისუფლებაც ნახეთ ხომ შემდეგი არჩევნები აუცილებლად უნდა იყოს უკვე ცვლილებების მომდანი და კოალიციური მთავრობის შემკვრელი. იმიტომ ეხა მეოთხე ვადით ქართული ოცნება დარჩეს ხელისუფლებაში წარმოუდგენელი ამოცანაა და მე ამას პირადად არც განიხილავ. რა შეიძლება მოხდეს? ალბათ ჩემი ყოველ შემთხვევაში გამოცდილებით და შემდგომი ვარაუდით ხა მომავალი არჩევნები პროპორციული სრულად აღარ იქნება მაჟორიტარული სისტემა იქნება ელექტრონული არჩევნები პირველ რიგში ძალიან ბევრი უნდა ველაპარაკოთ ადამიანებს ელექტრონული არჩევნების ახალ სისტემაზე და რა შეიძლება კარგად უნდა აუხსნათ იმიტომ რომ აი ხა შუალედურ არჩევნებში სენაკში ხობში სადღაც იყო კიდე ჩატარდა ელექტრონულმა სისტემამა ფოთში აჩვენა ელექტრონულმა სისტემამ გარკვეული ხარვეზები. პირველ რიგში უკავშირდებოდა იმას, რომ ბევრმა ადამიანმა არ იცის ეს რა ტიპის ახალი ტექნოლოგიური ცვლა არის. ამიტომ აქ ბევრი სამუშაოა. მეორე ის, რომ პროპორციულ არჩევნებში 2020 წელს ვერ მოიგო ქართულმა უცნებამ გაყალბების მიუხედავად, თქვენ გახსოვთ, რომ იქ მანდატები გაიყო ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის და მაჟორიტარული მანდატებით მოახერხეს მათ შემდეგ უმრავლესობის შეკრება. ამიტომ წარმოუდგენელია, რომ პროპორციულ არჩევნებში გაიმარჯოს არსებულმა მართველმა პარტიამ. თუმცა ბარიერი ისევ მაღალი რჩება, ქალბატონო. არაუშავს, ეს უბიძგებს, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის დღის წესრიგის მოთხოვნაა ბარიერის დაწევა. იმიტომ რომ ეს ეხმარება კოალიციური მთავრობის შეკრას. სწორედ ამიტომ არის კარგი ბარიერი. კოალიციური მთავრობას ახსენებ თქვენ. ჩვენ ნახეთ ნაციონალური მოძრაობის მოწოდება საერთო ერთობასთან დაკავშირებით ოპოზიციის, ჩვენ ნახეთ ლელოს მოწოდება, ასევე ლელო ერთმნიშვნელოვნად აცხადებს, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ისინი ვერ იქნებიან, იმიტომ რომ აქვთ ღირებულებითი სხვაობა, განსხვავება და პრეტენზიები ამ პარტიასთან,
Asta tu dacă spui că vom tăuri opozițiul partiei bronzii trebuie dominire, cum politica și cartul politica și rogor ai hirebule bătii cânsul bici robepii rogor armogit geniat coaliciul în tăuri bici formire ba caubatul noi că mitumete tu ești adamian bici tău că motamășe bici nebien arada am coaliciul în tăuri bici idiam. Garco ucila din mușava, am omcevel si, cine arceune, și dat cu enda, se degrade, s-a ubrobit, cine arceune, bishom, este fi, calma pirobebeli, opoziții, s-a ubrobit, miho, este moment, bishom, imitom rom, este partiul imatul, obi, da, higala, bolus, da, bolus, s-a zuga doeba, ho, magram, rogot, s-a mugi geniat, am pirobebeli, roca, hirebule, bici, ho, oba, am partie, pșorizda, este pretenzie, biromelic, cu este mis. Ხო, ეს კარგი კითხვა და ამის საპასუხო სულა უნდა იყოს შემდეგი. არ უნდა იყოს ორი არჩევანი. ეს არის პირველი ამოცანა, ქართული ოცნება, ნაციონალურ მოძრაობა ეს დარჩება, როგორც ორი, ესე ვთქვათ, წარსულის და აწმყოში არსებული შესაძლებელი ძალა, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს მინიმუმ კიდევ ერთი არჩევანი, შეიძლება ეს იყოს დიდი კოალიციური ერთობა დანარჩენი პარტიების. Tu minimum ერთი არა, ორი მაინც. Ai კოალიციას კრავს სწორედ რამდენიმე პარტია და ის რომ ერთს არ ექნება დომინანტური პოზიცია და სხვა შორის ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებით ამას ხელს უწყობს, რომ ის არ იყოს დომინანტი და ყველა პატარა პარტია არ მიიკრას და არ მიიწებოს, მაგალითად ჩვენ 2020 წლის არჩევნებზე სულ რაღაც ერთი წლის არ იყო ჩემი პარტია სამართლიანობისთვის და ცალკე გავედით, რატო? იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდოდა ყოფილიყავი ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად კოალიციაში. Ამიტომ აი ესეთი პატარა პარტიებისთვის, რომელსაც უჭირს არსებულ ვითარებაში გაძლიერება ბევრი პრობლემის გამო, ამიტომ არის საჭირო რაღაცა დიდი ალტერნატივის შექმნა, სადაც ველოდებით ხშირად ვამბობ ეხა ანგელოზებს და იდეალურ ადამიანებს, არსებული ვითარებიდან უნდა შევარჩიოთ ყველა ის ადამიანი, ვინც შეიძლება იყოს კოალიციაში რაიმე კარგის შემქმნელი და მოქმედი ამ ძალიან მნიშვნელოვან ტრანზიტულ ეტაპზე. ტრანზიტული ეს გარდამავალი პერიოდია, უნდა მივეჩიოთ ამ კოალიციური მართველობით ქვეყნის სწავლაზე. ის ადამიანები მოვიდნენ, ვისაც ექნება გამოცდილებაც და მდობაც, ხო, მეტნაკლებად. Აი ესეთი უნდა იყოს სხვა ალტერნატივა კიდე, მესამე იქნება თუ მეოთხე. ამიტომ ეს პატარა პარტიები, მათ შორის ისინი, ვისაც ღირებულებითი რაღაცა რადიკალურად დაპირისპირებული შეხედულებები არ აქვს და მაგალითად პროდასავლური პარტიებია, მაგალითად ამ პროდასავლურ პარტიებს ესმით ქვეყანაში მართსაჯულება ხერხემალია და ამაზე დგას ქვეყანა, რომ სამართლიანი გარემო უნდა იყოს. Აი რაღაც ფუნდამენტურ საკითხებზე ხო შეიძლება შეთანხმება, შეიძლება სხვა თემებზე იყოს შიგნით კამათი და იყოს ეს კამათი კოალიციის შიგნით და პარტიის შიგნით უნდა იყოს. Ეს ჯანსაღი პროცესია, მაგრამ თავარ საკითხებზე შეთანხმება შეიძლება და ამ ალტერნატივის შეთავაზება მოქალაქეებისთვის. ამიტომ ვიღაცას უნდა ეს ოცნება ნაციონალურ მოძრაობა, კი ბატონო, მაგრამ ბევრია უკვე ის ადამიანი, ვისაც არცეთი არ უნდა. აი იმ არცეთი რო არ უნდა, იმათვის უნდა შევქნა ჩვენ მეორე. კი, ამას არჩვენებს ყველა გამოკითხვა, ფაქტობრივად ბოლო გამოკითხვები სწორედ ამაზე აქცენტირებული პასუხები, რომ მოსახლეობას არ აქვს ჯერჯერობით გადაწყვეტილი ვის მისცემს ხმას და მათ შორის ეს ორპოლუსიანობა, რომელიც არის ქვეყანაში პოლიტიკური, აღარ უნდა უკვე ადამიანებს და ეძებენ გამოსავალს ამ სიტუაციაში და შეიძლება ყველაზე საუკეთესო რამ რო დიდი ხნის განმავლობაში გეძალებოდეთ და ვიღაცა ესე გაიძულებდეთ, რომ არ ვიცი, საუკეთესო კერძი ან საუკეთესო რა ვიცი რა ნივთი, ყველაფერი შეიძლება ადამიანს მობეზრდეს და მითუმეტ ეს ხელისუფლება, როცა ასე უდიერად იქცევა, როდესაც ასე შეაქცია ზურგი ევროპულ ოჯახს და ანტიდასავლური კამპანია გააჩაღა და ასეთი პრორუსული ლოიალური განწყობა მე არ მახსოვს, ესე ღიად უკვე რაღაცნაირად აი გესმოდეს და ძალიან სახიფათო ნიშნულს მიაღწია ხა ლუკაშენკო რო შეგაკებს და გეტყვის, რომ რა კარგია, რომ ჩვენ სივრცეში ბრუნდებით და აი როცა გაქებს რუსეთის დუმა, ნუ მძიმე მოსასმენია და ამ გასახარზე ეხა ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხეების წინაშე ვდგევარ და იმის დრო არ არის, რომ ჩვენ ერთმანეთს დიოთ ქუჩაში და ვახსენოთ
ჩვენი პარტიის პოზიცია და ალბათ ნებისმიერი ცივილური ადამიანის პოზიცია, რომ
Michel Saakashvili sunda, moi prona, adamianul atunci când a fost seuli, tirobebi, citești, mi-au cădut am pola prista, cuen twist, robot politicuri, actori, Michel Saakashvili, arari, relevantul de asta intereso, imitom rom, cuen guax, salke partia, salke mozraoba, ar vapirepta, naționalul mozraobi, orbita de țina sa arce, un format și canam șromlovas, tu rachei heba, coaliciuri, taurobi, ceamul albeba și monații leobas, esu cu halfis gada sta cuetia, da, vista sta zgadorbi, stra, proporția, da, nații zgada cuet, smișeu, de spala, mi-i ce sucă, sunt om de un abidjat, tu mi-i am etapze, am pirobepsi, mi-i ce sta ca și lis persoana, albat, ori partii spisari, un taur sta ca interes pe stari, cartul lui Osneba, romelic, mi-i ce sta ca și lis, mimar ca grespia zi, a gestel taurist. Politica asta națională a muzeului, romul romistic, albat, sta interesant, ignoram Mihail Saakashvili, azri, am ori polusist, și da, ori polusist, armocnist, gasta neutrale, blat, faresc da, aici, este albat, uprobat, matic, am interesant, am de Arna Hauki de vet partie, s-a făcut în stina asta, al metrolebin, melies, quantan, dat, și repit. Gândit, când partia, cu partenerii europeni, cu efectul pirului ironic de opoziție, urgaieptiane baze ștetan, da, am nimatul evit de aici, văd că de vas mod roba, tu înțe ari mușava, pirul de... Ne ari uit odiro, ari mușava, zalian, ari uit odiro, ne uit odiro, i mușava, am cola ferma, zalian, cardi ședegebi daido, zalian, beuri, concretul reacția da va organizez, armate bulat ganva horție, let, es formativ, zalașia, în din areos, ideu, Meri Zahi are mușeaua în toasază ristit rom, scoa partie, ce mu este precedent, iar da pixir, da, nu știu, tu ești așa. Da, meu pixir, pozitiv Urian Bauri, o este, au izbros de dat, drem de ziua, pozitiv Urian Bauri, am tom rom. Vă deci, ați ina sa arce, nu, helov nu, rat, teba, ga, e pia neba, da, e sa arem pareba, dialog, sa asta spada spa oba, zganjas, zganjas, e sa arem italian, este ti, sa zgadu, e bispis, te tri zame, na, da, e da, e da, e da, e da, e da, e da. Și eu nu ar te haz, asta dialogi, sa asta se gere, bis kamatis, debate, bis formaci, vă deci, ați mi dispala sa nuanse, zganjas, nu am tot, este un aicos, monolituri e toba, e sa arun aicos, a ce helov nu, riga, e pia neba, este un aicos, sintezi ganskoabuli, azrebis, da, raja, sandali, da, nu s-a dat amasul scop, s-a dat strom, ce nu că tu e bia dat pe bulli guax, ganskoabuli, ce tu lebe bis adamianem, ganskoabuli, azrebis, sam s-a dat adamianem, dat pe bulli guax, tu s-a tavar gire bulle, ce nu s-a dat. Proda s-a dat uri, civilul s-a dat pe ceamul alibeba, da, cartul le spem, s-a dat pe bulli, gaskum reba, guax dat pe bulli, jan s-a dat proces, da, di dime din maxom, gada izuz de bacina, s-a arce unul format cifra, proda s-a sucă, moaga cu ne, s-a arce unul trei card, auțilebla, teuri politicului, partia și emo verteva, dar spune bulivar, am ertobat, simptom rom, alternativa argașnia, ertobat, în am de ce am și au ori polustidan, romelim, ceapla, pau, spataram, ține partie. Simptom rom, barieri sunt scopi, dar nu sunt scopi, dar nu sunt scopi, chibatono, magali polarizații, spataram. Chibatono, chibatono, ghetam. Asta e mina, e fi, s-a ghetat, a gumiș norom. Arvar de a uite, pe simbolul tarehia, o stivnisia, da, o stivnisia, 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 o am garo șeikna tomis beladebidan mefeebidan da demokratulo darcheuli martvelebidan moqolebuli rav dhemde ratski sazgadoobash martvelobis forma qopila qela khelisufleba tavis shvilebis momavas itsavda mtrisgan da mters ebzoda tavs aklavda da amatma pirikit gaagetes tavis kveqni shvilebs tvalebi datqares trebis saamebla da samtsukhav trebis saamebel politikas agzeleben akve gamovekhvaurebit ornike rezvazis samartskhino ganzkhadebas me mimashnia ro unda gamovides da bodishi moikhados სახელმწიფოში როგორც ჩვენ გვინდა რომ ავაშენოთ მსგავს განცხადების შემდეგ პასუხისმგებლიანი ლიდერი გადადგებოდა ჩემი აზრით თუმცა რა თქმა უნდა თორნიკე რიჟვაძე თვითონ ვერ გადადგება და არ თავის ნებით მოსულ ამ პოზიციაზე ეს
არის ერთ-ერთი მარიონეტი ამ ქართული ოცნების პლანის ვერ გადადგება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ისევ მისი გუნდის იმიჯისთვის ჯობს გამოვიდეს და მკაფიო ბოდიში მოუხადოს ყველა დაღუპულს და ყველა ომის ყველა ვეტერანს. ნახოთ ამას რამდენად გააკეთებს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ნახეთ დაგვისება, რომელიც გეთანხმებით რომ ბოდიში არ იყო. საერთო ოპოზიციური ერთობაზე ვისაუბრებ, თუმცა პოლარიზაცია გაღრმავდა და უფრო გაღრმავდება, დარწმუნებული ვარ 2024 წლის არჩევნების მოახლოებასთან ერთად. გენდი, ამ ფონზე როგორ გამოიყურება ჩვენი ევროპული პერსპექტივა თქვენი შეფასებით? ალბათ დღეს სხვა თემა არცერთ სივრცეში სხვა არ უნდა არსებობდეს, გარდა იმისა, რომ ეს ისტორიული შანსი, რომლისთვისაც ჩვენი წინაპრები ავით ყველათა ოდბა ფაქტობრივად იბრძოდა, არ დავკარგო და მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით რისი გაკეთება შეგვიძლია. ნებისმიერ პარტია იქნება თუ პიროვნება, ჟურნალისტი არ ვიცი, დურგალი, ნებისმიერ ადამიანს, ხო? თუმცა ეს პოლარიზაცია ხშირ შემთხვევას საქართველოს სინამდვილეში ბევრ რაღაცას კლავს თუ არა ჩვენს ევროპულ პერსპექტივას? პირველ რიგში ერთი რამე მინდა საზოგადოებას ვუთხრა, რომ სახელმწიფო სიმდიდრე განისაზღვრება არა იმით, რა რესურსი გააჩნია მას, არამედ იმით, როგორ გზნობს რიგითი მოქალაქე თავს. და განსხვავება რუსეთსა და ევროპას შორის ზუსტად ის არის, რომ ის რესურსი, რაც რუსეთთან შედარებით უფრო პატარა და მწირი რესურსი ქონდა სახელმწიფოებს გააჩნიათ, ის რესურსი ნაწილდება საზოგადოებაზე სამართლიანად. რუსეთი, ეს არის ისეთი მოწყობის სახელმწიფო, სადაც არის ოლიგარქიული რეჟიმი, სახელმწიფო, რომელსაც მენდელეევის სისტემაში არსებული ნებისმიერი ელემენტი მოეპოვება, აქვს ძალიან ბევრი რესურსი და ეს რესურსი ამდიდრებს მხოლოდ ერთეულებს. Da, ჩვენ ხელისუფლებას სწორედ აწყობს რუსული ტიპის მართველობის დამყარება საქართველოში, რომ ჩვენი ქვეყნის ის საგანძური, რაც გაგვაჩნია და რაც უნდა ამდიდრებდეს რიგით ქართველს, მოხმარდეს ერთეულების კეთილდღეობა. თუმცა სუმიკოს გენზე, როდესაც გავს გავცხადებები, ამის პოლიტიკას ვარ შეხებ 22 წელია ჟურნალისტიკაში ვარ აქტიური. ქვეყნის მოსახლეობის 75% თუ არა მეტი ემხრობა ევროპულ კურს ქვეყნის და უნდა რომ ეს ქვეყანა ითვლოს საერთო ევროპულ ოჯახში. ამ პირობებში ხელისუფლება გაბედავს იმას, რომ რუსულ წიაღში დააბრუნოს ქვეყანა? ფაქტიურად 75%-ზე ვსაუბრობთ მოსახლეობის ამ ქვეყნის, ხო? შეიძლება მას პოლიტიკურად არ მოსწონდეს ან მოსწონდეს რომელიმე პარტია, მაგრამ მისი ინტერესი არის, რომ ეს ქვეყანა გახდეს ევროპული ყაიდი, ხო? ბატონო, მე ხელისუფლებამ ფაქტიურად გადაუხვია უკვე ჩრდილოეთისკენ კარგახანია და ოფიციალურადაც გაგვიცხადა, რომ ჩვენ შევდივართ რუსეთში. ამას მოწმობს ის, რომ ლავროვის ოჯახის წევრები, გავრილოვი, პოზნერი, შეზღუდვების ყოველგვარი რაღაც დამატებითი ბარიერების გარეშე შემოდიან სახელმწიფოში, კადიროველები ბათუმში ჩამოდიან, ტორნიკელი ჯვაძე რუს ოფიცრებთან ერთად რედისონში გრიმიტობს და ეს ყველაფერი არის ის, რომ ჩვენ ხონჩით მივართვით ჩვენ სახელმწიფოებრიობა, ჩვენს ოკუპანტ სახელმწიფოს და ეს ავთქვათ მაინც ამას შეგეწინააღმდეგებით ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ თუნდაც ამ ნაწილში შევთანხმდეთ იმაზე, რომ ამ ქვეყანას ხონჩით. Ara, ჩვენი მნიშვნელობა, თუმცა ერთ ამას ვიტყვი, რომ ჩვენ წავგამყოფი იყო ზუსტად უკრაინის ომი. უკრაინის ომში, ჩემი აზრით, უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ყველაზე მკაფიოდ გამოვლინდა, როცა სანქციების არიდებაში მხარი დაუჭირეს რუსეთს და ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოს ზურგი შეაქციეს. შეაქციეს ზურგი ასევე იმ ათასობით ქართველ მებრძოლს, რომელიც უკრაინაში დღეს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას იცავს მათ შორის, და ეს გახდა წავგამყოფი. მე ვფიქრობ, რომ თუ ქართულმა ოცნებამ დღიდან ხელისუფლებაში მოსვლისა დღემდე დაკარგა ელექტორატი ზუსტად უკრაინის ამბების შემდეგ, და ეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აისახება შემდეგ საარჩევნო. თუმცა როგორ მეტეხებენ გენდი, ხო, რაღაც პარადოქსია, თუ თქვენს ლოგიკას მიუყვებით, ხო, ყველა საერთაშორისო დოკუმენტი, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, სადაც უკრაინის მხარდამჭერი, რუსეთის საწინააღმდეგო რაიმე ტიპის დეკლარაცია, არ ვიცი, სხვა ტიპის დოკუმენტი მიუღიათ, ყველგან არის საქართველო ხელმომწერი ერთ-ერთი, ხო, არცეთ ასეთ აქტს არ გამოკლებია და ამ დროს ქვეყნის შიგნით უკვე საქართველოს დაბრუნებულზე ჩვენ გვესმის უფრო სხვა ტიპის განცხადებს, მათ შორის ჩვენი ევროპელი ევროპელი პარტნიორების მიმართ, ხომ, ლიდერების მხრიდან. რატომ ვერ მიჯნავენ, თუ რატო არ მიჯნავენ? აი, რუსეთის ხელისუფლებასთან კავშირია ამ ყველაფრის მიზეზი შიში თუ ეს არის? აქ არც შიში არაფერს თუაში, არც
სახელმწიფოებრივი აზროვნება, არც კითხილი, არც ნეიტრალიტეტის სურვილი, ეს არის კერძო ინტერესი, ეს არის ანგარება ერთი ოჯახის, ერთი კლანის, ბიძინა ივანიშვილის კლანის, რომელიც მართავს სახელმწიფოს, ეს არის მათი ანგარება, მათ ხვალ რო გამოჩნდეს სხვა აქტორი, რომლისგანაც უფრო მეტი რესურსის მიღების შესაძლებლობა ექნება, უფრო მეტი შავი ფულის მიღების შესაძლებლობა ექნება, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი დაუჭერს მას ხაზს. და ევროპა სწორედ იმიტომ არ უნდა დავასრულებს, რომ ევროპა გამორიცხავს შავ ფულს, შავ ბიზნესს და იმ შავბნელ საქმეებს, რომლებსაც ქართული ოცნება ხლართავს. ვიდან ხელისუფლებაში მოსვლის. ბატონი ვახტანგ კავოიანი გველოდება, მადლობა თქვენ გენდი იმისათვის, რომ იღებთ გადაცემას მონაწილეობას, გენდი დოლიძე, პატია დროას ბატონის ორგანიზაციის თავმჯდომარე პასუხობდა ჩემს კითხვებს. Კიდევ ერთი სტუმარი, როგორც უკვე გითხარით, რომელიც პირდაპირ ჩართვის რეჟიმში გაგვიზიარებს საკუთარ შეფასებებს, ვახტანგ კავოიანია, ევროპული საქართველოს წევრი. Მოგესალმებით, ბატონ ვახტანგ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობით. მოგესალმებით. დღეს ქართული ოცნების გენერალური დივანი აცხადებდა, რომ ქართული ოცნებიდან ვერცერთ ანტიდასავლურ განცხადებას ვერ მომიყვანთო, საერთოდ რა ძალადობრივ ფაქტებზე საუბრობთო. და დარწმუნებულია, როგორც სხვა მისი თანაგუნდელი, რომ საქართველო 12 პუნქტის შესრულების პირობამდეც იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და ევროპელ ლიდერებზეა დამოკიდებული ახლა მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს ქვეყანა. აქედან გამომდინარე კითხავთ მოლოდინებზე, რატომ ამტკიცებს ოპოზიცია საპირისპიროს, თუ შეგიძლიათ თუ არა უფრო კონკრეტული მაგალითების დასახელება ამ ეჭვებთან დაკავშირებით, ევროპულ პერსპექტივასთან მიმართებით, რომელიც დაგვაშორებს ევროპას. როგორია თქვენი შეფასებები იმ განცხადებების პარალელურად, რომელსაც ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები აკეთებენ? ძალიან მარტივად რო შევაფასოთ ქართული ოცნების ხელისუფლების რიტორიკა და შევადაროთ ის რუსული ოფიციალური პირების რიტორიკას, რეალურად თქვენ ნახავთ, რომ თარგმანის კი კალკით არის გაკეთებული და რეალურად წინააღმდეგობების გადაადგილებაზეც კი არ უფიქრიათ message box-ის შედგენისას ქართულ ოცნებაში. მაგალითად, ეგრეთ წოდებული ომის პარტია, რომელსაც ხშირად ახსენებს ქართული ოცნების ლიდერები, ხშირად ახსენებენ, აიძულებს საქართველოს ჩაერთოს, ესე ვთქვათ, ომში უკრაინის მხარეს რუსეთის წინააღმდეგ და ამის გამო რეალურად ქართული ოცნების ლიდერი და მთლიანად ქართული ოცნების მთავრობა არის თითქოს და ზეწოლის ქვეშ დასავლეთის მხრიდან. ახლა ვნახოთ, რას გვეუბნება მაგალითად ქალბატონი ზახაროვა, რომელიც გახლავთ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს, ვთქვათ, პრესპიკერი. ამ ბატონი ლავროვი, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, ამბობს, რომ საქართველო უძლებს უდიდეს ზეწოლას დასავლეთის ქვეყნებიდან, რათა ისინი არ ჩაერთონ ომში რუსეთის წინააღმდეგ და იმოქმედონ საქართველოს ინტერესებით. იგივე ეხება ეკონომიკურ პოლიტიკას. დასავლეთი ევროკავშირი, რომელშიც გაერთიანებისკენ ჩვენ ვისწრაფი და უნდა გვახსოვდეს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ თვლით, რომ შანსი ნულია, გთხოვს, რომ არ ვიქცეთ ადგილად, საერთოდ რუსეთი შეძლებს თავი აარიდოს და შეიმსუბუქოს, ესე ვთქვათ, სანქციებიდან გამოწვეული ზიანი, რასაც ქართული ოცნების ლიდერები პასუხობენ, რომ ისინი მოქმედებენ თითქოს და საქართველოს ინტერესები და კიდე უფრო ღრმა ეკონომიკურ კავშირებს, ესე ვთქვათ, ამყარებენ რუსეთთან და ესე ვთქვათ, რუსულ ნარკოტიკზე სვავენ ქართულ ეკონომიკას და ქართულ ბიზნესს. ახლა რას ამბობს ბატონი ლავროვი მაგალითად ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველო მოქმედებს საკუთარი ინტერესები და ის აღრმავებს ჩვენსთან ეკონომიკურ ურთიერთობებს მიუხედავად დასავლეთის მზარდი ზეწოლისა. ანუ ქართული ოცნების რიტორიკა, ქცევას დავანებო თავი, რიტორიკა და რუსული ოფიციალური პირების რიტორიკა ერთი ერთი ხას უსვავ, გავს ერთმანეთს და რეალურად არანაირი შინაარსობრივი კი არა, ტექნიკური სხვაობაც კი არ არის ამ აზრების გაჩირებული ძალადობრივი ფაქტები, ქმედებები. ძალადობრივი ქმედებები გახშირებული, ბატონო ვახტანგ, განსხვავებული აზრის და პოზიციის ძებნა ისევ და ისევ აღმავებს პოლარიზაციას, ხო? მეხუთე პუნქტის შესრულება მნიშვნელოვანია, ხაზგასმა მოახდინა ევროკავშირის ელჩმაც.
Am punze de amolo din Igaucta, agar ordreși Eurocomisia, am sacat hoz, gata, rebuli, reforme, vizite, primos mena, unde am moactinus, ai ramolo din Igaucta, e tema amolțul, da, scoate medzec, gata, vide, droar, gox, beuri, amito, minda, beuri, ce face, bam, ovis, minot, hoenga. Ჩვენ თვლით რომ ქართული ოცნების პრორუსული ხელისუფლების პირობებში საქართველოს ევროპული დასავლური ანუ ჩვენი ბუნებრივი პერსპექტივა არ აქვს. ამიტომ მისი თვლილების გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ. მოლოდინი საკმაოდ სკეპტიკური გვაქვს შეიძლება და ჩვენი ამოცანა არის რა? ჩვენ ვიმოქმედოთ იმაზე, რაზე შეგვიძლია ზემოქმედება, ანუ ჩვენ მოქალაქეებს დავანახოთ რეალური სურათი. Ისინი იყვნენ ინფორმირებული, რათა მიიღონ არჩევნებში ინფორმირებული, გაცნობიერებული გადაწყვეტილება. Შეიძლება გეოპოლიტიკური მოტივების გამო ჩვენ გარკვეულად რაღაცა პერსპექტივა ისევ დაგვრჩეს ოფიციალურ დოკუმენტებში, თუმცა მე არ ველოდები, რომ ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, წევრობაზე მოლაპარაკების დაწყების პერსპექტივა სამწუხაროდ შესაბამისად. Mă თვლი რომ და ჩვენი პარტია თვლის რომ ხელისუფლების სვლილება პროდასტაული კოალიციური ხელისუფლებით არის ჩვენი უსაფრთხოების აი ეს ამაზე უნდა კითხო ევროპული პერსპექტივა. ბატონო, კოალიციურ მთავრობის ფორმირებასთან დაკავშირებით აუცილებლად კითხავ, თუმცა მანამდე მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკაში დაბრუნება როგორ ფიქრობთ, რომელ ფლანგს გააძლიერებს და ზოგადად მისი პოლიტიკაში დაბრუნება როგორ შეიძლება შეაფასოს? Არის ეს ოპოზიციისთვის შანსი და შესაძლებლობა, თუ არის პირიქით ქართული ოცნებისთვის შანსი და შესაძლებლობა? Ეს არის ქართული ოცნებისთვის შანსი, რომ მან ისევ დატოვოს, ესე ვთქვათ, დიქოტომურ დისკურსში პოლიტიკური ველი, განსაკუთრებით არჩევნების წინ, სადაც იქნება, ესე ვთქვათ, გამოყენებული ამ ორი ვთქვათ, დიდი პოლიტიკური დაჯგუფების ვთქვათ, ურთიერთწინააღმდეგობა, ამიტომ მე მგონია, რომ ეს როლი პოზიტიური არ იქნება ცალსახად, მითუმეტეს იმ ფონზე, რა მოვლენებსაც ჩვენ ახლა ვადევნებდით თვალს ბოლო პერიოდში, როგორც ნაციონალური მოძრაობიდან, ისე თავად პრეზიდენტ სააკაშვილიდან. შესაბამისად, მე მგონია, რომ ეს იქნება, რა თქმა უნდა, ხელსაყრელი ქართული ოცნებისთვის. Ის გააგრძელებს ისევ ნაციონალური მოძრაობის ბუად გამოყენებას, საფრთხობელად გამოყენებას და ეს ეცდება ყოველ შემთხვევაში და აქ უკვე ოპოზიციის როლი არის ძალიან დიდი, ეცდება, რომ ეს თემა გამოიყენოს საარჩევნო კამპანიის დროს, როგორც საფრთხობელა მის, ასე ვთქვათ, პრორუსულ ანტიდასავლურ აგიტაციაში. Levan Bejashvilma დღეს კიდევ ერთხელ დააკონკრეტა, რომ ყველა დიდი ოპოზიციური პარტია მზადაა ყველა ოპოზიციურ პარტიასთან თანამშრომლობისთვის. Ასევე ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი აცხადებს, რომ ქართულ პოლიტიკაში ბრუნდება, როგორც უკვე ვთქვით, აქვე იცით ლელოს შეთავაზებაც. Ამ ფონზე რამდენად პერსპექტიულად გესახებათ ოპოზიციური ერთობა 2024 წლის არჩევნებისთვის და როგორია ის თქვენი გადასახედიდან, როგორ წარმოგიდგენიათ ეს ერთობა? Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა პოლიტიკურმა პარტიამ შეძლოს ბოლომდე მიიტანოს მოქალაქეებამდე მისი, ასე ვთქვათ, პოზიცია, მისი სათქმელი, მისი სოციალური პოლიტიკა, მისი საგარეო პოლიტიკა, უსაფრთხოების პოლიტიკა, ანუ ის საკითხები, რაც ადარდებს ჩვენს მოქალაქეებს. ჩვენ უნდა ვიპოვოთ საერთო და უნდა ვიპოვოთ გზა ჩვენი მოქალაქეებისკენ. ჩვენ პერსონალურად პარტიებს შორის ურთიერთობის პრობლემა არ აქვს. Ბატონი გენრი იყო, ვთქვათ, წინ რამდენიმე კოლეგა, ჩვენ გვაქვს გარკვეული კოორდინაციის გამოცდილება, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ მაქსიმალურად შეძლოს მისი მხარდამჭერების დარწმუნება, გაზრდა მისი მხარდამჭერების და მობილიზება და ჩვენმა მოქალაქეებმა ზუსტად უნდა იცოდნენ, რას მიიღებენ არჩევნების შემდეგ. ამის გარეშე რაიმე ერთობაზე, გაერთიანებაზე, რომელიც ძირითადად ხადღეგრძელოს რეჟიმში არის ხოლმე, მე ძნელად წარმომიდგენია, რომ მაგრამ სალსალკე ოპოზიციის გამარჯვების რა შანსებს ხედავთ, ბატონო ვახტანგ? Salsalke, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ კიდევაც არის თანამშრომლობის გარკვეული გამოცდილება, მათ შორის აჭარის მაგალითზე ძალიან კარგი ოპოზიციას უკვე აქვს. რა თქმა უნდა, რამაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ოპოზიციის ძალიან სოლიდურად წარმოდგენაში არჩევნებში, ხომ?
am შემთხვევაში ეს თავსავე როგორ აღმოჩნდა თუმცა ის არ აღმოჩნდა საკმარისი ქართული ოცნების ხელისუფლების დასამართლად რეალურად ჩვენ მოკუპარეს არჩევნებს იმიტომ რომ სტირედი უპირატესობით გავიმარჯვეთ მაგალითად ბათუმის სხვა საკრებულოს არჩევნებში და მერის არჩევნებში თუმცა ქართულმა ოცნებამ შეძლო რომ ეს უპირატესობა რეალურად მოეპარა ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ დაახლოებით 60%-იანი 60%-ის ხარდამჭერა უზრუნველყოს ოპოზიციამ და ამის გზას ხედავთ თითეული ოპოზიციური პარტიის გაერთიანებაში და თემატურ დებატებში მაგალითად როგორ ფიქრობთ ოპოზიციური პარტიები უსაფრთხოების პოლიტიკის წარმოებას რატომ არ იქნება ხელისუფლების შესვლის შემდეგ საქართველოსი ომი ეს დაინტერესებს ჩვენ მოქალაქეს და ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია საგნობრივი დებატების გამართვა რათა ყველა მოქალაქეს კონდეს მისი არჩევანი იგივე ეკონომიკაზე რაც ბათუმში ძალიან მნიშვნელოვანია რას თავაზობთ კონკრეტულად ჩვენი პარტია და ამას ვცდილობთ რომ ივიტანოთ ჩვენ მოქალაქეებს და რას თავაზობენ სხვა პარტიები იმ რუსული ნარკოტიკისგან ესე ვთქვათ ამ რუსული ფულის დაცვისგან რა ალტერნატივას თავაზობთ ჩვენ მოქალაქეები რომ კონკრეტულმა ოჯახებმა მიიღონ მეტი შემოსავალი და არ დაკარგონ თუნდაც მის შემოსავალი რაც დღეს მათ გაეზარდათ ამის მიწოდება თვლი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია და ამ დებატებში გამოიკვეთება ზუსტად მომდევნო კოალიციის ფორმატები და ეს არ იქნება უმოძიებელი და ღირებულებითი განსხვავება რომელზეც ლელო მღიად განაცხადა უკვე ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობა წინა ეთერებს ჩემთან საუბრობდა იმაზე რომ კი ბატონო იყოს თალკე სხვა ოპოზიცია თუ ჩვენთან არ უნდა ჩვენ დამოუკიდებლად ვეცდებით ისევ ჩვენი 30%-ის გაზრდას და გამარჯვებას არჩევნებს. ესე ცალცალკე დამღირებულებითი განსხვავებების პირობებში კოალიციური მთავრობის ფორმირება რამდენად რეალურად გესახებათ ერთი წუთი გვაქვს ფაქტობრივად დარჩენილი ბატონო ვახტანგ. აბსოლუტურად რეალურია ეს თუ კი ჩვენ მოქალაქეებს დავარწმუნებთ ესე ვთქვათ ჩვენ ღირებულებებში და მის შესრულებადობაში რაც მნიშვნელოვანია მე გაგახსენებ თქვენ რამდენიმე ხნის წინ გამოქვეყნებული სოციოლოგიური კვლევის შედეგებს რომელიც გვეუბნება რომ ჩვენი მოქალაქეების უმრავლესობასთან არც ერთი პოლიტიკური პარტია მათ შორის არც ოპოზიციური და არც სახელისუფლებო არ დგას ზუსტად ეს ამომრჩეველი არის დასარწმუნებელი იმაში რომ ცვლილებები რომელიც მოხდება ხელისუფლების შეცვლის შემდეგ იქნება ეფექტური უსაფრთხო და მათ ოჯახებს არ დაემუქრებათ არაფერი. ეს არის მნიშვნელოვანი სამწუხაროდ უნდა ვთქვათ რომ დავაგვირდებით ამ გზაზე აი დავასრულებ ასს უკაცრავად ნახევარი წამით. კი ბატონო. სამწუხაროდ რეალობასაც შევხედოთ თვალებში ამ ფონზე ჯერჯერობით ოპოზიციას წარმატება არ აქვს და ზუსტად ეს წელიწადნახევარი არჩევნამდე მან უნდა მოახმაროს ამას. ნახოთ, დავაკვირდებით ამ პროცესებს, მადლობთ თქვენ კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ პასუხობდით ჩვენ კითხვას. ასევე მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ შემდეგ სტუმართან ერთად, ევროპული საქართველოს წევრი ვახტანგ კალოიანი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. საჯარო სამართლის და ერთაშორისო საზოგადოების ეროვნული წარმომადგენლობა 23-25 ივნის ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართეს კონფერენციას, რომელზეც თანამედროვე საჯარო სამართლის გამოწვევებს მიიჯელებენ კონფერენცია ბათუმში იურიდიული განათლების 30 წლის იუბილეს ეძღვნება. ყოველწლიური კონფერენცია გაიმართება პარალელური პანელური სესიების ფორმით, რომლებიც ჩატარდება კონფერენციის ორი დღის განმავლობაში და შედგება შერჩეული მოხსენებებისგან. უფრო დეტალურად პირველი ყოველწლიური კონფერენციის თემების და მომხსენებლების შესახებ და არამარტო მოხალს ნაკაშიძე გვიპასუხებს საჯარო სამართლის საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს თანათავმჯდომარე, რომელიც ასევე გახლავთ ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის პროფესორი. მოგესალმებით ბატონო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბოდიში იმისათვის, რომ გავოდინეთ პოლიტიკოსებს ბევრიებს დავაპარავთ ზოგადად და აგებენ გამომდინარე ასე იცისებენ ჩვენს აკადემიურ დროს. მოდი დავიწყოთ იმით,
turas armuat din stagiul samatului stai tăcut, stazoga doiba, pirul ricita, sunt de bucă, conferenția se va da ubrotu pe concretul. Ugi salme bit, mi-e salme bit, și mi-e smacul rebel, dar pirul ricita din Dima Globaro, truda guitmet, se pune pascal, Pirul Richard a fost alien buclet rugit, ca am organizații și s-a făcut stagiarul sa martic, ca și stazuga doiva, are globaluri organizația, ca și oriso, romelic, promis tavari opis din debarios New York și ista e cienet, ca și oriso, academii urpirex, muclet universitetis, profesor Rebiscan și Edgeva, doctorante, biahagaz, da, mesniere, vida, se șendec. Da, masa a fost stazuga eronului organizații, vi-a se regionalului organizația. Textul a fost făcut pe un continent, a fost o organizație, a fost o regiune organizată, a fost o regiune organizată, a fost o regiune organizată, a fost o regiune conferenția am organizației. Sakartvelos și este organizația ce în urmă să o stea უკვე ამ წლის თებერვალში ჰქონდა ინაუგურაცია თბილისში, აქ არის გაერთიანებული ფაქტიურად ყველა უნივერსიტეტის წარმომადგენელი, 13 სხვადასხვა უნივერსიტეტიდან არის ბორდის წევრი, ასევე თანათავმჯდომარე არის ამ ორგანიზაციის, ასევე მაია კოპალეიშვილი, რომელიც არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. Ასე რომ ძალიან მრავალფეროვანი ორგანიზაცია საქართველოში და ჩამოყალიბდა. Მთავარი პრინციპიც ეს არის, რომ ის აერთიანებს სხვადასხვა უნივერსიტეტის, სხვადასხვა თაობის წარმომადგენლებს, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულების ადამიანებს და მე მოხარული ვარ, რომ ასეთი მრავალფეროვნება ადამიანებს რავალფეროვნება ამ კონფერენციის პროგრამაში, სხვადასხვა პოლიტიკური პოზიციებზე მდგომი ადამიანები ნახე და ძალიან საინტერესო მეჩვენა სწორედ ამიტომაც. Ვინ არიან ისინი, ვინ იქნებიან ამ კონფერენციის მონაწილეები ბატონო მახვანს და რა თემები იქნება ძირითადად განხილული ამ კონფერენციაზე? ძალიან საინტერესო პანელებია სხვადასხვა მიმართულებით, ორი წელი მართლაც მრავალფეროვანი და საინტერესო გამოვიდა საერთო ჯამში პროგრამა. დიდი დაინტერესება იყო საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტიდან. Არის ფაქტიურად 11 მომხსენებელი, 24 პანელური დისკუსია იქნება, 4 პლენარული სესია უცხოელი ექსპერტებით და ქართველი ექსპერტებით, ექსპერტების მონაწილეობის, მათ შორის საკონსტიტუციო სამართლის მოსამართლეები მონაწილეობენ აქ და პრაქტიკოსები, ასევე უნივერსიტეტის სხვადასხვა პროფესორები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდები, ძალიან ბევრი დოქტორანტები და მინდა ვთქვა, რომ ამ ორგანიზაციის, ზოგადად ამ კონფერენციის მთავარი მიზანი არის, რომ აი ცოდნა გავავრცელოთ დემოკრატიული ღირებულების შესახებ, კონსტიტუციონალიზმის შესახებ და გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება. ფაქტიურად ასეთი ფორუმი დღეს ჩავადნა და ასეთი ფორუმი ფაქტიურად უნდა ვაღიაროთ, რომ ქვეყანაში არ არის და ამიტომ ჩვენი ამ ორგანიზაციის მიზანია, რომ სხვადასხვა შეხედულების ადამიანებს ჰქონდეთ პროფესიული დისკუსია და ეს ფორუმი ამის მიზანია, რომ კონფერენცია გამართოს, სადაც არა მხოლოდ ტელევიზიით და თქვა პოლიტიკურ დებატებში იქნებიან ადამიანები, არამედ პროფესიულად მაგაზინებში და ლანძღვის რეგიონში. დიახ, აი ეს იყოს ძირითადად პროფესიული დისკუსია და ეს კონფერენცია სწორედ ამას ემსახურება, რომ ეს არის პირველი, მაგრამ ყოველ წელს გამართება საქართველოში უკვე სხვადასხვა უნივერსიტეტში. აი ჩვენ გამოვავლენთ ახლა მომავალ წელს რომელ უნივერსიტეტში ჩატარდება ეს, ასე რომ ყველა უნივერსიტეტი რომ მასპინძლოს ამ ღონისძიებას. Da, მომხსენებლები არის ძალიან მრავალფეროვანი თემატიკა არის, რა თქმა უნდა, ეს არის დემოკრატიის მაგალითად თავარი მომხსენება ერთ-ერთი თემა ორი დღის განმავლობაში იქნება, დემოკრატიის უკუსლა მაგალითად მსოფლიოში, ეს საქართველოსთვისაც აქტუალური თემა არის და გლობალურად უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით განვიხილავთ ამ თემებს. ასევე მომხსენებები არის სხვადასხვა თემებზე, აქ თქვა ის ადამიანის უფლებები, სასამართლოს დამოუკიდებლობა, საარჩევნო სისტემა, დრამატიკა, აქტუალური ჩვენ ევროკომისიიდან ახლა გვაქვს მოწესრიგება, დავალება 12 პუნქტი. რაც გვაქვს ჩვენ შესრულება სტანდარტული. ძალიან მრავალფეროვანი თემატიკა არის, ასეთი პროგრამა გამოვიდა.
კონფერენცია იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც მოგიწვიეთ გადაცემას ბუნებრივია, მაგრამ ვერ გადიშვეთ ამ გადაცემიდან ისე, რომ სხვა თემებთან დაკავშირებითაც არ მოვისმინოთ თქვენი მოსაზრებები. Ძალადობა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ბოლო დღეების განმავლობაში ძალადობრივი ჯგუფების მხრიდან, საუბრობთ იმაზე, რომ განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების ადამიანებს შორის უნდა არსებობდეს დიალოგის სივრცე, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ისე ვხედავთ ქუჩაში ადამიანებს, რომლებიც ხვებს ისხრიან ბატონო მალხაზს. Რამდენად აზიანებს ეს ჩვენს ევროპულ პერსპექტივას პირველ რიგში და მეორე მხრივ პოლიტიკურ კულტურას, ან სანამდე შეიძლება მიიყვანოს ეს ყველაფერი? Დიახ, მადლობა ამ შეკითხვისთვის. თუმცა ახლა პოლიტიკური შეფასებების თემა ის თავში ვიკავებ, მაგრამ როგორც აი ამ შემთხვევაში, როგორც სპეციალისტი და აი ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი მიზანიც არის სწორედ ის, რომ აი ღირებულებები და პრინციპები სწორად გავიგოთ, აი მისი შინაარსი და ხელი შეუწყოთ ამ დემოკრატიული პრინციპების დაცვას. აი ეს, რა თქმა უნდა, ეს ფაქტები, რომელიც ხდება, არის მიუღებელი და სამწუხაროა ძალიან, როდესაც ასეთი ფაქტების წინაშე ვარ ჩვენ და ეს არის მთავარი, რომ გამოხატვის თავისუფლება არის დაცული საქართველოს კონსტიტუციით და ყველა ადამიანს აქვს და უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ თავისუფლად გამოხატოს თავისი აზრი, ხო? აი როგორი მიუღებელი და მწვავეც არ უნდა იყოს მოსაზრება ან კრიტიკა, ეს არის დაცული, უნდა აიტანოს ადამიანმა და უნდა იყოს დაცული ეს ადამიანი. სხვა შემთხვევაში ჩვენ აი ისევ დავბრუნდებით იმ ავტორიტარულ სისტემაში, საიდანაც გამოვედით და ვთქვით, რომ ბოლომდე გამოვიდეთ, ხო? ანუ ეს არ არის დემოკრატიის ნიშანი, როცა განსხვავებული აზრის ადამიანებს სხვაგვარად უსწორდები. ანუ ყველა მოსაზრება უნდა იყოს დაცული. კონსტიტუციით არის ეს დაცული და ასე რომ სახელმწიფოს, აი კონსტიტუციიდან გამომდინარე ისო, სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ნებისმიერი ადამიანის გამოხატვის თავისუფლება დაიცვას. ებათო, სახელმწიფოს ვალდებულება არის. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სამწუხარო და აი მათ შორის ამ საკითხებზე გვექნება ჩვენ საუბარი ამ ორი დღის განმავლობაში, გამოხატვის თავისუფლება, შეკრების თავისუფლება, აი ჩვენ ევროპულ პერსპექტივაზე და 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით თუ იქნება დისკუსია და როგორც კონსტიტუციონალისტი ეკითხები თქვენი დაკვირვებით ის რეფორმები, რომელიც ახლა ხორციელდება, რამდენად პასუხობს ჩვენს გაშინაო დავალებას, რომელიც მოცემული გვაქვს მისგან და რამდენად შეიძლება ეს გამოცდა ჩავაბაროთ პირნათლად, რომ არ დავკარგოთ ეს ისტორიული შანსი? კი ბატონო, აი მათ შორის ერთ-ერთი პანელური დისკუსია ამ თემაზეც არის გათვალისწინებული ამ ჩვენი კონფერენციის პროგრამით, სადაც ვისაუბრებთ სხვადასხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლები, ვისაც აქვთ გამოცდილება ამ თემატიკის კვლევის და შესწავლის, სწორედ ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის საკითხებზე, აი როგორ სრულდება საქართველოს მიმართ წაყენებული ეს 12 რეკომენდაცია და ასე რომ იქაც იქნება ფიქრობ საინტერესო დისკუსია, მაგრამ რაც შეეხება აი შესრულებას, ფაქტია, რომ ჩემი პირადი მოსაზრებით და უამრავი არასამთავრობო ორგანიზაციის თუ საერთაშორისო ექსპერტის კვლევა და გამოქვეყნდა უკვე, სადაც მათ შორის საერთაშორისო და ევროკავშირის სხვადასხვა ინსტიტუტები, სადაც ჩანს, რომ ეს რეკომენდაციები ბოლომდე შესრულებული არ არის სამწუხაროდ. ანუ არის საკითხები, რომელიც ნაწილობრივ შესრულდა და უმრავლესობა ამ რეკომენდაციების სამწუხაროდ საქართველოს შესრულებული არ აქვს და პერსპექტივა წინასწარ ვერ ვიტყვით ჩვენ რა გადაწყვეტილება იქნება ალბათ მიღებული ევროკავშირის მიერ. სასურველია, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, რა თქმა უნდა, თუმცა ევროკავშირი ყოველთვის ითვალისწინებს იმ რეკომენდაციებს და რეფორმებს, რაც ამა თუ იმ ქვეყნის დავრობამ გაატარა და აი ამ შესაბამისად იქნება ალბათ მიღებული გადაწყვეტილება ევროკავშირის მიერ. კი ბატონო, შევაჯამოთ მაშინ ჩვენი საუბარი და კონფერენციის თემას დაუბრუნდეთ ბატონო მალხაზს. მოგვიწვიეთ ჩვენ. დიახ, ჩვენ მოგვიწვიეთ, შეიძლება რომ ამ კონფერენციაში მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ასეთი მასშტაბური არ ხდება ეს. აღშირად არ ხდება, სათავეში მე პირადად ვიყავი დოქტორანტი და ძალიან კი, აი თქვენ ამ სფეროში მუშაობთ, მიმართულებით მუშაობდი და ვიცი რამდენად რთულია იპოვო ასეთი მნიშვნელოვანი ფორუმი, სადაც შეიძლება რომ სხვების მოსაზრებებიც მოისმინო და შენი სხვებს მოასმენინო. აი ვინც შეიძლება გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც აი ეს საინტერესო ნამდვილად
Anu, საჯარო სამართლის საერთაშორისო საზოგადოება არის გარკვეული პლატფორმა მეცნიერებისთვის, აკადემიურ სფეროში ჩართული ხალხისთვის, ასევე პრაქტიკოსებისთვის, მოსამართლებისთვის, ადვოკატებისთვის და ზოგადად ვინც ამ სფეროში საქმიანობს, ეს ხო სამართალს არ ეხება, მომიჯნავე დისციპლინებსაც მოიცავს, სოციალურ მეცნიერებებს სხვადასხვა და შესაბამისად ეს თემატიკაც ამგვარად არის ორგანიზებული და ამ კონფერენციაში ორი დღის განმავლობაში მონაწილეები მაინც ძირითადად არიან მომხსენებლები, ვინც წარმოადგენს თავიანთი თემები და ამ თემებზე იქნება პანელური დისკუსიები, თუმცა ჩვენ ვიწევთ ყველა ადამიანს, ვინც არის დაინტერესებული ეს ფორუმი, ამიტომ არის, რა თქმა უნდა, რომ სხვა საზოგადოების ნაწილს, სხვადასხვა ნაწილს, სხვადასხვა ჯგუფებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ეს გამოცდილება გაიზიარონ. ამიტომ სტუდენტებს მაგალითად თუ საზოგადოების ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და დაესწროს ამ პანელურ დისკუსიებს, პროგრამა არის საჯარო. მოისმინოთ გასაკეთებლები არის ჩვენი აღებულება და აი ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ჩემი აზრით გამბილას ასეთი მნიშვნელოვანი მადლობა თქვენ გამორჩეს ადამიანებს ვინც დაინტერესებულია ამ მიმართულებებით. მადლობა თქვენ ველოდებით თქვენი ორგანიზაციის მადლობა ასეთი მნიშვნელოვან ფორუმებსაც მახარ ნაკაშიძე საჯარო სამართლის საერთაშორისო საზოგადოებით თანათავმჯდომარე ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის პროფესორი საუბრობდა ჩვენს ეთერში. ასეთი იყო დღევანდელი მთავარი აჯანყება, ერთმანეთს გვაქვს სამშაბათს. ისევ 21 საათზე შევხვდებით, მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით. დროებით.